მუსიკალური მას კულტურა ლაშა გაბუნიასთან ერთად. ეს ამაღლებულ ნოტაზე შემოვედით, გამარჯობა ლაშა. გაგიმარჯოს. თუ კაია. Ну, მე გიხდები შენ გაგხომეს და მინი რუბრიკასავით კონცერტზე თქვენ შეხეთ სტუმარი მოდი. სტუმარი ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი და დრამა ფილმ რუბრიკა მთლიანად ეთმობა შესანიშნავი ლაზი მომღერლის ქაზიმ ქოიონჯუს გარდაცვალებიდან 5 წლის თავი არის. ახლა მინდა გაგაცნოთ ჩვენი სტუმარი. ჩვენი სტუმარი არის გივი ქარჩავა. გამარჯობა გივი. მოგესალმებით. რა ვახარ? მალოთ. ხომარ ღელავ. არა. და ნუ გივი ქაზიმთან ესე რაღაცა გივი შემოგვიყვები თუ? და თვითონ გივი მოყვება მაგასთან დაკავშირებით, ქაზიმთან დაკავშირებით, ანუ რა კავშირი? რამე ეწყობა? ნუ ეწყობა გუშინ ჩატარდა საკმაოდ ხანგრძლივი ესეთ ღონისძიება მზიურში ხო ესე იყო? კი, მზიურში იყო გუშინ გახლდათ. ქაზიმ ქოიონჯუს გარდაცვალებიდან 5 წლის თავი, თვითონ თურქეთში ეწყობოდა ძალიან დიდი აქციები. საკულტო ფიგურა იყო, როგორც ვიცით, თურქეთში მის დასაფლავებას ადოთ ლეგენდები დადეს. მე ხოსტები შენ ნამყოფი ხარ? მე ვარ ნამყოფი და მოყვები მაგაზეც, რადგან თურქეთში გუშინ ეწყობოდა აქციები, ძალიან დიდი აქციები სტამბულში, ანკარაში და ასე შემდეგ მის მშობლიურ ქალაქშიც. ჩვენ თავვალდებულა ჩავთვალეთ, რომ საქართველოს გაგკეთებია პატარა ღონისძიება. მისი ხსოვნის საღამო გუშინეს ჩატარდა მზიურში. იყო რამდენიმე ასამდე გულშემატკივარი მოსული და იყო მისი ლაივ კლიპები ჩვენება, ასევე უჩვენეთ 2006 წელს სტუდია ჩვენებურების მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმი ქაზიმ ქოიონჯუს ხორებაძე და მოგვაწერა. მოდი ორი სიტყვით მაინც ჩვენს მსმენელს უთხრათ, რომ ქაზიმ ქოიონჯუ გახლდათ. ხო, რაღაც შეიძლება მარიცოდეს. ზოგიერთმა შეიძლება პირველად გაიგოს და რატო ვიკითხოთ? ხო, რატო? ქაზიმ ქოიონჯუ გახლავთ ლაზი მომღერალი, რომელმაც გაბედა თავის დროზე და ლაზურად დაიწყო სიმღერა. და ამ ლაზურ შვილები ერქვა ყან პროექტს ზუგაში ბერეფი ხო ესე არის ხო და შემდეგ ეს იყო როკ ჯგუფი რაღაც თურქულ პინკ ფლოიდს ეძახდნენ ამ ჯგუფს მე ეგრე მახსოვს შემდეგ ქაზიმმა დაიწყო სოლო კარიერა მან დაიწყო თან მეგრული სიმღერების შესრულება იმღერა ქართული სიმღერაც მოხევის ქალოც და საქართველოსიც იყო ჩამოსული თვითონ დიდონა და რაღაც კლასიკაც მიმაჩნია ეს არის მეგრული სიმღერა გახდა თურქეთის რაღაც ვარიანტი ერთ-ერთი ჰიმნი იყო გვაქვს ჩვენ დღეს ეს მომენტი მოსმენის კაზიმის შემოქმედეს კაია ხო გივი ახლა გავაგრძელოთ ან თუნდაც პირველ სიმღერას მოусმინოთ არადგინე ეს პირველი სიმღერა შემდეგ კიდე გვექნება საშუალება კაზიმზე ვისაუბროთ დიდი სიამოვნებით კი ბატონო სანამ პირველ სიმღერას მოусმენდეთ მე პატარა შესავალს გავაკეთებ ამ სიმღერას ქაზიმ ქოიონჯუმ მესამე კურსზე შეწყვიტა პოლიტოლოგიის ფაკულტეტზე სწავლა და ის მთლიანად გადაება მუსიკალურ მოღვაწეობაში თავის ლაზ მეგობართან მემედალი ბარიშ ბეშლისთან ერთად დაარსეს მათ 99 წელს ზუღაში ბერეფეს ღვიშვილები ესეთი როკ ჯგუფი და საფუძველი ჩაუყარეს ასე ვთქვათ ლაზურ ფოლკ როკს როგორც მოგეხსენებათ ლაზეთში და ლაზებში ზოგადად მემარცხენეობა ითვლება ძალიან ესე დისიდენტურ მოძრაობად კაზიმიც მემარცხენე იყო და ისინი მოდური არის მოდური კი კაზიმი შემოტანილია რაღაც ვარიანტში და ისინი აკუტებდნენ ჩეგევარას როგორც თავისუფლების სიმბოლოს ამიტომაც პირველი სიმღერა, რაც მათ ერთ-ერთი პირველი რაც ჩაწერეს, ჯგუფმა რაც ჩაწერა, იყო ერნესტო ლაზურად და ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს მოусმინოთ ამ სიმღერას პირდაპირ ერთად. ქართველი მემარცხენეებისთვის ლაზურად, ასეთ ერნესტო. გაია, მოусმინოთ. უკვე საინტერესოა.
ჩიმა დიკაჩარე ლეტა ზორდესე კომიშკურ ანურსი ჩიმა დიკაჩარე ლეტა ზორდესე ტიგოიო მაქდასენ კაპულაკარე ციფსილა შაგმოუნ ძიმესა უნდა სვაშო კი ესეთი სიან სუფთა там умита гениалу და საინტერესო ჩვენ ისო ლაზურად სრულდება ეს ეგო კარგია მოკლედ გიგაჩავარ ჩვენი სტუმარი რომელიც ქაზიმზე საუბრობს და მოდი ახლა თვითონ ქაზიმის პატარა ნიშანდობლივი მომენტები გავიხსენოთ მის ბიოგრაფიიდან ხო რატო იყო ასე დიდი და რატო გახდა ეს საკულტო რატომ იყო ქაზიმი ასე დიდი და რატო გახდა საკულტო ზოგადად ქაზიმამდე ლაზურ სიმღერებს ასრულებდა რამდენიმე მომღერალი იყო ესეთი აშარ თურნა ძალიან პოპულარული ერქანო ჯაკლი თუმცა ქაზიმა მოახერხა ის რომ მან შეფუთა ძველი ლაზური სიმღერები როკის ხო ასე ვთქვათ ჩიხოლით და ისე მიაწოდა ახალგაზრდობას აი ეს იყო მისი ასე ვთქვათ ძალიან სწორი ნაბიჯი და ლაზური სიმღერა ძალიან გააფართოვა ხო სხვადასხვა თუ ძველ მომღერლებს ვთქვათ ხნოვანი ხალხი უსმენდა ალბათ ზეთ და მარტო ლაზები ალბათ ანუ უკვე თურქებიც უსმენდნენ და არა მარტო თურქები კი რა თქმა უნდა და მიაწოდა ახალგაზრდებს იმიტომ რომ ზოგადად როცა ახალგაზრდა უკვე აღარ უსმენს ფოლკს და ეს პრობლემა საქართველოსში დგას როცა ფოლკის ერთი და იგივე ფოლკის შესრულებით იტკეპნება ძირითადად ერთი ადგილი მაშინ უნდა შეფუტო ისეთნაირად ის მიაწოდო ახალგაზრდას და მოეწონოს სწორედ ეს გააკეთა კაზიმ ანუ ლაზური როკი და სწორედ ამის შემდეგ მოხდა ლაზი ახალგაზრდობის შემობრუნება ფესვებისკენ და დღესაც კი თუ კი ადრე ლაზური სიმღერა სრულდებოდა მხოლოდ და მხოლოდ მოხუცების მიერ ქორწილებში დღეს ვერ დაინახავთ კაფეს, რესტორანს, კლუბს, სადაც ერთხელ მაინც ერთი სეანსის განმავლობაში არ შესრულდეს კაზიმის რომელიმე სიმღერა. თუნდაც სტამბულში, მოდი ასე. თუნდაც სტამბულში, მე გეტყვით ერთ ძალიან საინტერესო ფაქტს, ახლა ტაქსი მე არის ბევრ მაიცის, ტაქსი მე არის სტამბულის ერთ-ერთი ყველაზე ელიტარული და ცენტრალური გამზირი ქუჩა, სადაც რამდენიმე აუდიო-ვიდეო ტექნიკის მაღაზია. ერთი გასვლა რო გაიარო ქაზიმზე, ქაზიმს მოისმინდა. ყველაზე თავარი რაც არის, როცა გამოასვენეს ქაზიმი ჰაჩიკავას ღიამფითეატრიდან ჯერიკ ორი დიდი დინამიკი ქონდა დადებული და მთელი ასე ვთქვათ პროცესის მანძილზე უკრავდა დიდო უნანაზე. შემდეგ რო გავიარეთ, მე მივყვებოდი ამ პროცესიას, რო გავიარეთ დაახლოებით 4-5 კილომეტრი, რაც კი აუდიოტექნიკის